პატარა გიგი, დაიბადა 3500. იყო ძალიან მშვიდი. მე არ მახსოვს გიგის სიცელქე. მახსოვს მარტო ის, რომ გიტარა, მიკროფონი, სიმღერა და დამთავრდა. ალბათ გიტარის ხელაც არ იყო, რომ გიტარა ხელში ეჭირა. მთელი ემოციებით მღეროდა და ძალიან მოწონდა ჭრიჭინები, ჭრიჭინები, ჭრიჭინები. გიგი იყო მეხუთე მეექვსე კლასში, რომ ის გრძელი თმები ბიჭებზე მოდა შემოვიდა და მოისურვა გიგიმ, რომ გრძელი თმები ქონოდა და ყველას ეგონა, რომ გოგო იყო და ძალიან ბევრჯერ ამტკიცებდა იმას, რომ იყო გიგი და იყო ბიჭი. პატარაობიდანვე პირდაპირ გამოაცხადა, რომ მე ვიქნები მომღერალი და ეს არის ჩემი პროფესია. ის რაც უნდოდა, პრინციპში ამ მიზნისკენ დღესაც მიდის და ეს გზა აქვს არჩეული მთელი ცხოვრება ალბათ. როგორც ყველა დედა, გიგი რო სცენაზე გამოდის, ძალიან ბედნიერი ვარ, რა შეიძლება რო თქვას დედამ, როცა გიგი გყავს.